ცოდნები ძვირფასმა მაყურებლებო დღეს მე წარმოგიდგენთ ტოპ 5 ტრანსფერს. ესე იგი, პირველი არის დავით დე ხეა, დაიბადა 1990 წლის 7 ნოემბერს, ახლა არის 26 წლის და ესპანელმა უნდა დაიცვას მანჩესტერ იუნაიტედის შემდეგ რეალ მადრიდის ღირსება. შემდეგი არის ლუკაკუ, რომელ ლუკაკუ. იგი გადადის ევერტონიდან ჩელსიში. ლუკაკუ დაიბადა 19 მაისს 1999 წელს ბელგიაში და იგი არის თავდამსხმელი. შემდეგი არის რუნი, დაიბადა 1995 წელს, 31 წლის არის ამჟამად და იგი არის ნომერი 10, დაიბადა ლივერპულში და მანჩესტერ იუნაიტედიდან გადადის ევერტონში. შემდეგი არის ედენ აზარი. ედენ აზარი გადადის რეალ მადრიდში. იგი დაიბადა 1991 წლის 7 იანვარს ბელგიაში. იგი არის შემტევი ნახევარმცველი. ხოლო შემდეგი არის ტეო ჰერნანდესი. იგი არის ახალგაზრდა მარცხენა მცველი, რომელიც გადავიდა რეალში. მან თავი გამოიჩინა ბარსელონასთან თამაშში. მან გაიტანა 30 იარდიდან უმშვენიერესი ჯარიმა. დღეისთვის სულ ეს იყო, ძალიან უთხოვთ გამოიწეროთ არხი საბე წვიწვიაძე, დასუბსქრაიბოთ, დალაიქოთ და დაწეროთ კომენტარები. მაშას ნახვამდის.